ძირითადი კითხვა იყო, აი რაღაცა ტყეში რო ამოთხარეს კადრები, ამ კადრებთან ანუ იმ იარაღთან დაკავშირებულ პირთან, როგორც ჩვენ, როგორც მაყურებლებს გვახსოვს, ბოჭი იყო ესეთი ნახსენები, ბიძინა ჭორბილელიო მე იმიტომ დამამახსოვრდა კარგად. ეს ყოფილა ვინმე ბესოკიერა და ბექა ჭულუხაძე. აინტერესებდათ თუ ვიცნობ ამ ადამიანს, თუ მქონია რაიმე შეხება, რაიმე გადაკვეთა, თუ მქონდა ნანახი TV-იმედის სიუჟეტი და ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ არ უყურებ რუსულ პროპაგანდისტულ არხებს. ასევე აინტერესებდათ თუ ვიცნობ პაატა ბურჭულაძეს და ესეც ძალიან სასაცილო კითხვა არის, იმიტომ რომ 1000 ჯერ ვთქვით, რომ პაატა ბურჭულაძე არის ჩვენი ოჯახის ნათესავი, ჩემი შვილის ნათლი არის მისი შვილი და ძალიან ბევრი წელია ჩემი შვილი არის 25 წლის და ძალიან ბევრი წელი ამ ოჯახს ვიცნობ და ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს და ძალიან მეამაყება ეს. ისე რატომ გაჩნდა კითხვები ბექასთან დაკავშირებით? აი საიდან გაჩნდა თქვენთან კავშირი ბექასთან? არ ვიცი, წარმოდგენა რომ მაგას ვეკითხებოდი ეხა გამომძიებელს, რომ რომელ ტვინში დაიბადა, ვის დაებადა კითხვა, რომ მე რაიმე შეხება შეიძლება მქონდეს რაღაცა ამოთხრილ იარაღი, თუმცა იქვე დავუფიქსირე, რომ მე არ მჯერა არანაირი სუსის აი ესეთი დადგმული სპექტაკლების, იმიტომ რომ 13 წლის განმავლობაში ნანახი მყავს ძალიან ბევრი მოწმე, მოსმენილი მყავს ძალიან ბევრი ადამიანი, რომელთა მიმართაც მიმდინარეობდა ზეწოლა, ალაპარაკებდნენ რაც უნდათ იმათ, ძალიან ბევრი სუსის აგენტი მინახავს ჩვენს გარშემო, შემდეგ გაშიფრული ყველასათვის, ამიტომ არ მჯერა საერთოდ აი ამათი მასკარადების, ამათი ცირკების, რაშიც იძულებულს მხდია, რომ მონაწილეობა მივიღო. სოციალურ ქსელში თქვენს მიერ გაკეთებული განცხადებები შესაძლოა მიზეზი ყოფილიყო თქვენი დაბარების? არ ვიცი დამიბარებენ თუ არა, იმიტომ რომ არ ვიცი, თითქოს და ამოწურეს კითხვები, მაგრამ არ ვიცი, ხა კიდე ამათ ავადმყოფ ტვინში რა დაიბადება, კაცმა არ იცის. სოციალურ ქსელში თქვენს მიერ გაკეთებული განცხადებები შეიძლება მიზეზი იყოს თუნდაც რატო გავაზიარე ეს კონკრეტულ, ანუ ყველაფერი მაგაზიარებული, რაც კი რამე ნიუსი დადებულა, ოღონდ რა თქმა უნდა, არა პროპაგანდისტული მედიის და მათ შორის მქონდა გაზიარებული ეს კონკრეტული იარაღის ამოღების სკრინი, სადაც ხალხი დასცინოდა და რაღაც 1800 თუ 1400 რაღაციდან 1100 დაცინოდა. და ეს მქონდა გაშარჟებული, რომ დადგეს დრამა და გადაიქცა კომედიაც თქო და მეც მეცინებოდა და ამაზეო რატო იცინი, რატო გეცინებოდა? გამოდაგიბარეს რეალურად ასე გამოდგა. ხო, არ მეტი შეხება სხვა არ უხსენებიათ და არ ვიცი. გამო იფიქრეს, რომ შესაძლოა იყო თქვენ კავშირი. ხო, როგორც ჩანს, იმიტომ რომ სხვა მე რა ვიცი, ხა მეტი კითხეს უბრალოდ პაატა ბურჭულაძეს საუბრობდა დამხობაზე და კიდე აინტერესებდათ, ვიცნობდი თუ არა პაატა ბურჭულაძეს, ვიცნობდი თუ არა მურთაზოდელავას, ეხა რა ვიცი, ხო? ინფორმირებული იყავით იმ დამხობასთან დაკავშირებით თუ ქონდა არ ვიყავი ინფორმირებული. იმ ძალადობრივ თქვენ დაუნდასტუროთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, რომ ორგანიზებაში დიდი შეკრების არ იღებდეს მონაწილეობას. ამაზე გქონდათ კითხვები? იცით რა, ხომ კითხეს, რომ სად ვიყავი იმ დღეს და მე სახში ვიყავი იმ დღეს. რა თქმა უნდა, მთელი გული და სულით გულშემატკივრო პროცესს მეამაყება ყველა ის ადამიანი, ვინც ამ პროცესში მონაწილეობდა, რა ვიცი, 100,000-ობით ადამიანი, ყველა მეამაყება. მე შეგნებულად არ შევსულვარი, არ მივსულვარი იქ, იმიტომ რომ ზუსტად აი ასეთ ადამიანებს რო არ გამოეყენებინა და აი ესეთი ცირკები რო არ დაედგა და არ ესდიათ ამათ მერე, რომ აი ახალაიას ცოლი არის, იმიტომ რომ ჩვენ მანამდე 3 თვის განმავლობაში ვხედავდით, როგორ მიმდინარეობდა პროცესები. ყველანაირად ცდილობდნენ მოეწებებინათ ჩვენთვის ხან ჰექსოგენით, ხან პარლამენტის მაკეტით და ასე შემდეგ და ამიტომ შეგნებულად მე იქ არ წავსულვარ, თუმცა მთელი გული და სულით გულშემატკივრო. გაგჩათ განცდა, რომ შესაძლოა ბაჩო ახალაიაც დაებარონ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, აი ამავე საქმესთან დაკავშირებით. არ ვიცი, ეხლა მართლა არ ვიცი უკვე რას აკეთებენ და არ შემიძლია მე ამათ მაგივრად ამდენ კითხავს, აი ამას კითხეს თქვენ თუ გადასცემდით რაიმე ინფორმაციას ვინმეს და მე თუ გადასცემდით მეუღლეს, ანუ რაღაცა
აი აგენტ შუამავალი ხო არ იყავიო რაღაცა ეგეთი და ვამაყობთ თქვი და იმ ადამიანებთაც ამაყობთ, ვინც სასახლის ეზოში იყო. თქვენ იცით რა მაინტერესებს, რატო არ ითხოვთ დააკავოთ ის ადამიანები, ვინც დაასახიჩრეს ამდენი ხანი? რატო არც ერთი ადამიანი არ არის დასჯილი? ძალიან გთხოვთ, პირველ რიგში მაგაზე მიპასუხეთ. ამდენი წლის განმავლობაში რატომ არავინ არ არის დასჯილი? ამდენი დასახიჩრებული ადამიანი მე ჟურნალისტი ვარ, გითხრა მეც თქვენ ხართ პროპაგანდისტული არქი ჟურნალისტი. ჭიშკარი იყო გადაჭრილი ღობე, რომელიც 4 წამსში ზუსტად 4 შეხებით ნამდვილად არ პროვოკაციებს დგავენ ჩვეულებრივს, როგორც ეხა დღეს მთელი დღე დგავენ აგერ ჩემ თავზე რაც ამიტომ ზუსტად ვიცი, ამათი 13 წელია ესენი აქ მთელი ჩემი ოჯახი გაატარეს აი ამ უბედურებაში. ყველა მთელი ჩემი ოჯახი ჩემი ძმაც იყო დაჭერილი თუ გახსოვთ სახლში ჩხრეკებიც იყო და ყველაფერი გავიარე და ყველაფერი ნანახი მაქვს ამიტომ საერთოდ არ მიკვირს ეს ყველაფერი უბრალოდ 13 წლის შემდეგ კიდევ რო არაძლევენ ადამიანებს სიმშვიდის საშუალებას კიდევ რო პროპაგანდისტული არხებით ცდილობენ რომ გაგაშავონ ბუად გამოგიყვანონ და რაღაცა ნათელი პროცესის რაღაცას მიგაწეპონ და ამით გააშავონ ეს ყველაფერი უბრალოდ ძალიან გულდასაწყვეტია